Მოგესალმა დია ჯიზე, უკრაინელი პოლიტიკოსი, რადას დეპუტატი ლიზა იასკო საქართველოს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს მიმართავს და სააკაშვილის შეწყალებას თხოვს. შესაბამის განცხადებას იასკო ინსტაგრამზე აქვეყნებს. ჩემი მიმართვა საქართველოს პრეზიდენტ სალომე ზურაბიშვილს მიხეილ სააკაშვილის შეწყალების შესახებ. ნიკა გვარამია, შეწყალება კარგია, მაგრამ არ უნდა დაგვავიწყდეს, რომ ერთადერთი ადამიანი, ვინც უნდა შეიწყალოს იმისათვის, რომ ქართული პოლიტიკისა და საზოგადოების დეპოლარიზაცია გახდეს შესაძლებელი, არის მიხეილ სააკაშვილი. ვიცი, რომ ძალიან რთულია თქვენთვის და დიდი წნეხის ქვეშ ხართ, მაგრამ არსებითი მნიშვნელობა აქვს მიხეილის ქვეყნიდან გაყვანას. მან ბევრი დაკარგა, მან ჯანმრთელობა დაკარგა და უკვე დიდი ფასი გადაიხადა და თქვენ ეს ძალიან კარგად იცით. რაც უნდა რთული იყოს, დროა გადადგათ ეს ნაბიჯი და შეიწყალოთ მიხეილ სააკაშვილი. ეს ბევრ პრობლემას მოაგვარებს. ბოდიში მიხეილ სააკაშვილს, წერს ლიზა იასკო სოციალურ ქსელში. ცნობისათვის პრეზიდენტმა სალომე ზურაბიშვილმა მთავარი არხის დამფუძნებელი ნიკა გვარამია შეიწყალა. შესაბამისი განცხადება ზურაბიშვილმა 22 ივნისს გააკეთა. გვარამიამ საპატიმრო უკვე დატოვა. დღეისათვის სულ ეს იყო, გამოიწერეთ არხი, რათა არ გამოტოვოთ მომდევნო ვიდეოები და ლაიქეთ და გააზიარეთ.